პროექტი სიტყვის თავისუფლება გრძელდება და დღეს უშუალოდ ერეკლე ნოღაიძელი შემოგვერთდება, რომელმაც სიუჟეტი მომზადა, ცენზურა და ლიტერატურა. ერეკლეს აღმოჩნდებისა შეგიძლია მოხვიდეს სტუდიაში და დავიწყოთ ამ თემაზე საუბარი. მოგესალმებით, ერეკლე. ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო თემა გქონდა შერჩეული, ცენზურა და ლიტერატურა სასკოლო პროგრამაში, სასკოლო სახელმწიფოებში. საინტერესო, რატომ გადაწყვიტე, რომ ამ თემით უნდა წავიდგარიყავი მაყურებლის წინაშე? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებელს, აქვემწუხარებას გამოთქვამ ჩვენი თანამშრომლის უკა ფაღავას გარდაცვალებას, მინდა მიუსამძიმრო ოჯახს და ასევე ტყიბულში განვითარებულ მოვლენებს ამ ძიმე ტრაგედიას. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ თემას, იდეა წამოვიდა იქედან, ალბათ ყველას, ვისაც აქვს დომა სოციალურ ქსელზე, ერთხელ მაინც შეხვდებოდა ვიდეო, სადაც კონკრეტული ადამიანები აპროტესტებდნენ კონკრეტულ ნაწარმოებებს სასკოლო ლიტერატურაში, რომელიც არ უნდა ისწავლებოდეს სკოლებში. მათი აზრით, ეს არ უნდა ისწავლებოდეს, რისი მიზეზიც შეიძლება არის ის, რომ ნაკლებად, არ ვიცი, ნაკლებია ინფორმაცია იმის შესახებ, რა ისწავლება რეალურად შეიძლება იყოს. ნაწარმოებში რამდენიმე უცენზურო ჟარგონული სიტყვა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მისი ღირებულება ლიტერატურული ნაწარმოების არის. ერეკლე, საინტერესოა, ჩვენ როგორც ვთქვით, ამ სიუჟეტს ამზადებდი რამოდენიმე დღის განმავლობაში, ვისთან ჰქონდა კომუნიკაცია, ვინ ჩაწერე, ვისი აზრი მოისმინე და ზოგადად რას ნახავთ ჩვენ სიუჟეტში? ჩავწერე ფილოლოგები, ჩავწერე ფილოლოგიის ფაკულტეტის დოქტორი, ჩავწერე, ასევე ჰქონდა გამოკითხვა, ახალგაზრდები ჩავწერეთ. გამოკითხვაში რატომღაც გაგვიჭირდა ცოტა გამოკითხვის გადაღება, იმიტომ რომ ყველა თავს არიდებს მსგავს თემებზე საუბარს, ან გამოკითხვაში ალბათ ვიდეოშიც ნახავს მაყურებელი, რომ ყველა, აბსოლუტურად ყველა გამოკითხული არის ერთი და იგივე აზრზე, რომ არ უნდა ისწავლებოდეს, არ უნდა იყენებდეს ავტორი, ან წერალი უცენზურო სიტყვებს თავის ნაწარმოებებში, არ უნდა ახდენ. ერეკლე, სანამ შენ მიერ მომზადებულ სიუჟეტს ნახავთ, მანამდე შეგვიძლია ნახოთ ის ვიდეო, რომელიც ინტერნეტში გავრცელდა და რომლის საფუძველზე შენ უკვე გადაწყვიტე ამ თემის შესახებ გემშელა. და ჩვენ დაგიბრუნდებით რამოდენიმე წუთში. ჩემი მე-9 კლასელი და მოდის რამოდენიმე წუთის წინ ცოტა ნერვიულობ კიდევაც. და მაჩვენებს ესეთ რაღაცას ქართული ენის სადა ლიტერატურის სახელმძღვანელოში. Ну, блядь, მითხრა გოშკა. Ну ты даёшь. მე რე აფხაზებმა რომ დაგიჭირონ და გაგჟიმონ, ბოდიშ გიხდით ცენზურისთვის. აი, ამას მე-9 კლასელ ბავშვებს რომ ასწავლიან. მე კიდევ არ წამიკითხავს ეს ყველაფერი და როგორც ჩემმა და მითხრა, წერია თურმე როგორ უნდა შეიყნოსო წebo და ასე შემდეგ, მსგავსი რაღაცები. მესმის რომ ეს ყველაფერი არის თანამედროვე, ვიღაცისთვის შეიძლება მისაღებიც, მაგრამ ჩემამდე არ დადის, რატომ შეიძლება ეს ყველაფერი იყოს მისაღები? როგორც ნახეთ, ეს იყო ის ვიდეო, რომელიც საფუძველზე ჩვენ გადაწყვიტე გემჯელა და თავად მოსწავლეებისთვის გეკითხა, პედაგოგებისთვის გეკითხა, რომდად ეთანხმებოდნენ ისინი ამ პოზიციას. საინტერესო, ერეკლე, თავად შენ როდესაც სწავლობდი და როდესაც ქონდა მსგავსი ტიპის ტექსტებთან შეხება, როგორი იყო შენი და შენი თანაკლასელების რეაქცია? რეაქცია იყო ალბათ ნორმალური, ალბათ იმიტომ რომ ყავდა მასწავლებელი, რომელიც სწორად ჩვამდა აქცენტებს, რომელიც სწორად გვაგებინებდა თემის შინაარს, ზოგადად ნაწარმოების მთავარ სათქმელს, რა ტკივილია ჩადებული ამაში, რომ მხოლოდ უცენზურო სიტყვა არ ნიშნავს იმას, რომ ნაწარმოები ცუდია. ამით გვანახებდა და კონკრეტულ ნაწარმოებში დაგვანახა ის, რომ ქვეყანაში ძალიან ცუდი იყო. ანუ როგორ არის, იცით, ანუ გავწყვეტ ჩემს იმას, თუ არ გვანახა ზოგადად მწერალმა თუ არ გვანახა როგორი სიტუაცია, ანუ როგორია ცუდი, თუ არ გვანახა ცუდი, ისე ვერ გვანახებს და ვერ გვეტყვის როგორია კარგი და როგორია რეალურად ნორმალური რა. ერეკლე, მივიღებთ ამ კითხვაზე პასუხს შენი სიუჟეტიდან. ჩემი აზრით, რამდენად ახერხებენ ავტორები რეალობის ჩვენებას თავიანთ ტექსტებში? ნუ არის ავტორები, არიან ავტორები, რომლებიც ნამდვილად აჩვენებენ რეალობას ადამიანებს და არ უწევთ სადღაც, ანუ ხელოვნურად შექმნილ სამყაროში ცხოვრება, როცა კითხულობ, უნდა გრძნობდე, შენ ვერ იგრძნობ,
კონკრეტულ ნაწარმოებს, თუ შენ ენაზე არ წერია, შენთვის გასაგებად, შენთვის გასაგებად არ ყובה ამ პრობლემას ზოგადად. დი ხერეკლე, ძალიან დიდი მადლობა შენ სიუჟეტის მომზადებისთვის. უკვე უშუალოდ დრო არ ვნახოთ ჩვენ ეს სიუჟეტი, მოვისმოთ იქ და გაჟღერებული აზრები. ერეკლე, შენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ეს ყველაფერი მომზადებულია პროექტი წყვის თავისუფლების ფარგლებში. ამით ჩვენ ვემშვიდობებით ერეკლეს, ნახოთ სიუჟეტი და დაგიბრუნდებით. დროებით. მე რე წუპაკა აცეტონზე შეჭდა და ბოლომდე ჩაეშვა. სულ გათიშული დადიოდა. აი ხო გელაპარაკებოდა არა? ჩოულებრივად უცებ აურევდა, სულ სხვაგან წავიდოდა, ბოდავდა თუ რა იყო, არ ვიცი, ხან დედას მეძახდა, ხან მამას, ხანაც რა ვიცი რას, ბოლოს მოკვდა, ამბობდნენ გაიყინაო, მაგრამ ტყუილია, აცეტონით მოიწამლა, მაგარი кайფია, თანაც იაფი, ტუბიკი ლარი, ჩოულებრივი წებოა აცეტონიანი, ეგ ჩაუშვიცელობ ნის პარკში და დავაი, ისუნთქე. ეს ამონარიდია ნუგზარ შატაიძის მოთხრობიდან მოგზაურობა აფრიკაში. ტექსტი 19 კლასის სასკოლო პროგრამის ნაწილია. ადამიანთა გარკვეული ჯგუფი კი მის სასწავლო პროგრამიდან ამოღებას ითხოვს. ჩვენ დავინტერესდით იმით, თუ სად გადის ზღვარი ლიტერატურის ცენზურასა და მავნე ჩვევების პროპაგანდას შორის. ნამდვილად არ არის მისაღები, იმიტომ რომ სამშალებლებივით არიან ბავშვები, უცებ ითვისებენ ცუცს და კარგსაც ითვისებენ, მაგრამ ცუცს უფრო მეტად, ეს ნებისმიერი ადამიანისთვის დამახასიათებელია. არ შეიძლება უნდა იყოს ვინ წერარ იქნება თუ ქართულ ლიტერატურას დაწერს, ისეთინა იყოს ხალხზე მორგებული და პატიოსანი, რაც შეეფერება ქართულ ტრადიციას. ტელევიზიაშიც, რომელსაც ბავშვები ახალგაზრდა მოზარდები უყურებენ, ნამდვილად მისაღები არა. ჩვენ დროს არის სწავლებოს და ესეთი რაღაცები და ძალიან არ მომწონს ახლა ხედავ მასეთ სიტყვებს. სკოლამ უნდა ასწავლოს ზნეობა და ლამაზი სიტყვები და ლამაზი ქცევები. მე მგონი ასე უჯობია. აი სიმართლე გითხრათ, აი ლიტერატურულ წრეებში, ფილოლოგებში, ლიტერატორებში, მწერლებში ეს სერიოზული განხილვის საგანი არც არის. ჩვენი დიდი კლასიკოსები რუსთაველიდან დაწყებული აქტიურად მიმართავდნენ თუნდაც იგივე ძილსიტყვაობას, ძარადობის სცენების აღწერას, გაცილებით უარესი სცენების. ბავშვი თავიდანვე უნდა მიეჩვიოს აი იმ რეალობაში ცხოვრებას, რომელიც შემდეგ მოუწევს და თუნდაც ლიტერატურის დონეზე უნდა იცოდეს რა არის რეალობა, ის სასტიკი რეალობა, რომელიც მოუწევს ცხოვრება. განშნია რა ლიტერატურა არის, კი ბატონო. ანუ ასაკის შესაბამისი ლიტერატურა ნაწარმოებია, ის გახლავთ ნუგზარ შატაიძის მოგზაურობა აფრიკაში. მე არ მინდა ვიკითხო შესწორებული სიტყვები და შეკეთებული, შელამაზებული სიტყვები. მირჩევნია ვიკითხო ის, რაც რეალურად ხდებოდა და რაც რეალურად იყო. ამ სიტყვების, თუნდაც ამ გინების, ამ ჟარგონების ჩემთვის პირადად უფრო კარგი იყო და მეტი ხილი შეძინა, რადგან გავიგე რეალურად რა ხდებოდა და არა თუნდაც ავტორის მიერ, ანუ შესწორებული და შელამაზებული. შესაბამისად, ეს ნაწარმოები მე ვფიქრობ ძალიან ღირებული ნაწარმოებია. ლიტერატურა ის არის მხატვრული სიტყვა და კარგი ლიტერატურა ნიშნავს თავისუფლად გამოხატვას. თუმცა ცნობილია სამწუხაროდ ფაქტები, როდესაც წიგნებს დევნიდნენ. ვეფხისტყაოსანიც კი საუკუნეების განმავლობაში მისაღები წიგნი არისო. მე დავიცავ ამ შემთხვევაში ამ ნაწარმოებს, ეს გახლავთ ნუგზარ შატაიძის მოგზაურობა აფრიკაში. ამ ნაწარმოებში ლექსიკა კი არ არის მთავარი პერსონაჟები, ეს აქ არის მთავარი შვილებსა და შობლებს შორის დაპირისპირებულობა, უცხოობის განცდა, ომის პრობლემა, ომის შემდგომი ცხოვრების სიძნელე, ნარკოტიკები, დაღუპული თაობა, ახალგაზრდები, რომლებიც ხელიდან გვეცლებიან. მხრიდან მიტოვება. ამას გამოყოფთით. კი ბატონო, კიდევ შვილებისა და მშობლების ურთიერთობა არის ერთ-ერთი. 15 წლის ასაკი, ჩემი აზრით, ანუ ის ასაკია, რომ უკვე გვაქვს უფლება ვიცოდეთ რაღაც დეტალები საზოგადოების ცხოვრების შესახებ. ამით გავიგეთ, რომ რა სავალალო შედეგი შეიძლება მოყვას ნარკოტიკს, წებოს ყნოსვას, რომ შეიძლება ბოლოს ჩვენი სიცოცხლე ძალიან მარტივად ერთი ხელის მოსმით დაინგრეს და ძალიან მარტივად გარდაიცვალოს ადამიანი. წავიდა ჩვენი საზოგადოება ამ ნაწარმოების წინ, საზოგადოების რაღაც ნაწილი. და თუ ჩვენ ამ პრობლემებს გავექცევით, მაშინ
ლიტერატურას რა აზრი აქვს, რას ვასწავლით? სად წავა მაშინ ჩვენი თანამდები პრობლემები, ჩვენი რეალობა, რომელიც ჩვენს მოსწავლებს აინტერესებთ, იმიტომ რომ ისინი აქ ცხოვრობენ 21 საუკუნეში, 21 საუკუნის ჭირიაწუხებთ და უნდათ მსჯელობა და პრობლემების გადაწყვეტა. პირველ რიგში მე ვურჩევდი ჩემს კოლეგებს გააკეთონ აქცენტი ომზე და ომის დამღუპველ შედეგებზე, უმშობლო მოსწავლეებზე და ადამიანთა გულგრილობაზე. თუ კი ეს სწორი აქცენტები გაკეთდება, მაშინ ეს სლენგი, ჟარგონი, გინება, რომელიც არის ნაწარმოებში ხდება, იქცევა ერთ-ერთ ხატრულ ხერხად. ამ აზრსაც აქვს არსებობის საშუალება. და ეს ხალხი და ხალხს ყველანაირი აზრი აქვს და არსებობს აზრის თავისუფლებაც.